ორი დღის წინ YouTube-მა ზარმაც YouTuber-ების საყვარელი ფუნქცია ჩართო. დაგველოდეთ და უყურეთ ვიდეოს ბოლომდე. Hey, მოგესალმებით ყველას, მიხეილია თქვენთან ერთად და ჩემი არხია YouTube-ზე Mikhail HD. შემოგვერთით აუცილებლად გააზიარეთ ვიდეოები, გააკეთეთ subscribe-ები და თქვენ აღარ გამოგრჩებათ საინტერესო ვიდეოები. დიახ, როგორც თავიდანვე ვახსენე, YouTube-მა ზარმაცი YouTuber-ებისთვის საკმაოდ სანატრელი ფუნქცია ჩართო. ეს არის end screens and annotations. ეს ექვია ამ ფუნქციას და შეხედეთ რას წარმოადგენს სწორედ ეს ფუნქცია. ანუ ყველა მიცით, ვინც აქტიურად მუშაობს YouTube-ზე, ვინც აქტიურად დაკავებულია YouTube-ით, დებს ვიდეოებს, ყველა მიცით რა წვალების ფასად ჯდება ეს ვიდეოს ბოლოში პატარა სარჩევის და ანოტაციების გაკეთება. უნდა შეხვიდეთ აქ, შემდეგ ჩააკოპიროთ ლინკი, შემდეგ ისევ მოხვიდეთ, მონიშნოთ და ასე შემდეგ. მოკლედ ყველასთვის გასაგებია ეს ფუნქცია რას აკეთებს და როგორ ფუნქციონირებს, ხოლო YouTube-მა ორიოდე დღის წინ ეს ფუნქცია ჩაგვირთო. ალბათ თქვენ არც მიგიქცევიათ ყურადღება და დროა უკვე შეხვიდეთ თქვენს ვიდეოს მენიუში, თქვენს ვიდეო მენეჯერებში, აირჩიეთ რომელიმე ვიდეო და დაინახავთ annotation-ის ადგილას ჩაირთო ახალი ფუნქცია end screen and annotation. იქ იქნება გადასარtvელი, რომელზეც გადახვალთ და გამოგივათ ესეთი მენიუ, რომელსაც სწორედ ეხლა მე განვიხილავ და აგიხსნით დეტალურად რომელ მენიუს რა ფუნქცია აკისრია. დიახ, ეს არის ფუნქცია, რომელიც ვიდეოს ბოლოში ესე ჩვეულებრივად ვიდეო მიდის და ბოლოში იღებს 20 წამს ვიდეოს ბოლოში ზუსტად ირჩევს თვითონ ბოლო 20 წამს და იქ უკვე გაქვთ საშუალება დაამატოთ ეს პატარა ანოტაციები და სარჩევი ვიდეოები, ანუ როგორ გადახვიდეთ, რომ მოუწოდოთ თქვენს მაყურებელს გადავიდნენ შემდეგ ვიდეოზე, ან გამოიწერონ არხი და ან გადავიდნენ წინა ან უკანა ვიდეოს. მოკლედ არა აქვს ამას მნიშვნელობა. ეს არის დიახ, როდესაც ვიდეო დამთავრებისას მიდის, შეგიძლიათ 20 წამი მაქსიმუმ გამოიყენოთ 20 წამი ან ნაკლები და გამოდის ესეთი მენიუ, რომელსაც მაუსის სულ ორიოდე კლიკით პირდაპირ სვავთ და არანაირი რენდერი არ გჭირდებათ თქვენს ვიდეოზე, წინასწარ რენდერი არ არის საჭირო და შემდეგ ამ annotation-ების ხელით მონიშნა, მე უნდა დაემთხოს აქ ჩარჩოს, რომ ცუდად არ გადადიოდეს, როგორც ეს მაგალითად. და ეს არის ძალიან მარტივი, აბსოლუტურად თვითონ სვავს YouTube-ი, უბრალოდ თქვენ უნდა შეურჩიოთ ვიდეო და იქ არის რამოდენიმე ტემპლეიტი, შეხედეთ, აქ არის არხის subscribe-იც, ავტომატურად ნახეთ რა ლამაზად გამოდის, ესე. აქ არის ვიდეო, ჩვეულებრივად გადასასვლელი და აბსოლუტურად უმტკივნეულად კეთდება ეს ყველაფერი და ძალიან მარტივი მაუსის 2-3 კლიკით. მოდით ახლა გადავიდეთ ჩვენს ვიდეოს მენიუში, ესე, ყველა მიცით ალბათ თქვენი ვიდეო მენეჯერები, როგორ არის და სად განთავსებული და შემოვიდეთ ამ ვიდეო მენეჯერში. დიახ, აქ annotations-ის მაგივრად თქვენ დაგხვდებათ ეს მენიუ, ან თუ არ დაგხვდათ, დაელოდეთ YouTube-ი ესე ნაწილობრივ უშვებს იუზერებზე, ანუ რაღაც რეგიონს აირჩევს და შემდეგ უკვე უშვებს სერვერებიდან ამ განახლებას, updates და ამიტომ თუ თქვენ არ დაგხვდათ მენიუში ეს ფუნქცია, მაშინ გული არ დაიწყვიტოთ, ძალიან მალე გაგიხსნებათ ეს ფუნქციაც. რა თქმა უნდა, ეს ფუნქცია 3 თვეა უკვე დაახლოებით, შეიძლება მეტიც, ალბათ 3-4 თვე არის ალბათ გაშვებულია მთელ სოფლიოში და ნელ-ნელა ესე რეგიონებში იხსნება ეს ფუნქციები. გადასვლისას აქ ჩვენ გადავდივართ ჩვეულებრივ annotation-ებში, ან შეიძლება გადახვიდეთ annotation-ში და ამოვაგდოს რაღაცა info box-ი, სადაც გამცნოთ, რომ თქვენ უკვე ჩართული გაქვთ ეს ფუნქცია და უბრალოდ უნდა აირჩიოთ end screen and annotations. ეხლა ვისაუბროთ, განვიხილოთ ეს მენიუ, რას აკეთებს და ვისაუბროთ დადებით და უარყოფით ფუნქციებს. დავიწყეთ.
რაც თავარია annotation-ები ისევ ძველი გრჩებათ, შეგიძლიათ გადახვიდეთ ძველ ვერსიაზეც და გამოიყენოთ ძველი annotation-ებიც და შეგიძლიათ უკვე გადმოხვიდეთ აი ამ ახალ ვერსიაზე. მოდით ახლა მე წავშლი ამას, მივცეთ delete, აქაც delete, აი აქაც და აი აქაც. ხო, დავიწყოთ. ესე იგი პირველ რიგში დაიმახსოვრეთ, რომ თქვენ გაქვთ მხოლოდ ვიდეოს ბოლო 20 წამი. და შეზღუდულები ხართ, როგორც მე აი აქ მაქვს იმდენი annotation-ი, რამდენიც მე მსურს. აქ ამ შემთხვევაში ახალ ფუნქციაში გვაქვს პატარა შეზღუდვა. ჩვენ გვაქვს სულ 4 ჩარჩო, ანუ შეგვიძლია გამოვიყენოთ 4 ჩარჩო. ანუ 4 ლინკი, ან 1 subscribe-ი, 3 ვიდეოს ლინკი და ასე შემდეგ. მოდით დავიწყოთ ახლა დავამატოთ რაიმე ვიდეო. აი შეხედეთ, ეს არის ბოლო 20 წამი, ამის იქით უკვე ვეღარ გადავალთ, ხოლო ნაკლები შეგვიძლია 20 წამზე ნაკლები, იქით 20 წამზე მეტი არ შეგვიძლია. Add element ეს არის ჩვეულებრივი იგივე ძველი მენიუ, როგორც annotation-ებში იყო და იგივენაირად გამოდის ზუსტად ეს არჩევანის მენიუ, ვიდეო პლეილისტი, subscribe, channel და ლინკი. რა თქმა უნდა, ახლა მე ავირჩევ ვიდეო or playlist და მინდა განმოთავსოთ თქვათ ერთი ვიდეოს ლინკი. პირდაპირ ვაკეთებ creates. აქედან ვირჩევ choose a video or playlist. აქ გვაქვს სხვადასხვა არჩევნები most recent upload. ანუ აქ პირდაპირ ავტომატურად დააგდებს ბოლო ჩვენ აგდებულ ვიდეოს YouTube-ზე. აქ ავტომატურად დააგდებს ბოლო ყველაზე მოწონებულ ვიდეოებს, ანუ ალბათ სავარაუდოდ რომელ ვიდეოსაც ყველაზე მეტი view ექნება, ალბათ იმას, ან კომენტარების რაოდენობის მიხედვით, ან ლაიკების რაოდენობის მიხედვით. ამ წუთას ჯერ არ გამიტესტავს ეს ფუნქცია. ხოლო ამ შემთხვევაში მე ავირჩევ აი ამას choose a video or playlist. და მოდით ავირჩიოთ ნებისმიერი ერთი ვიდეო და მივცეთ create element. შეხედეთ, აი ეს არის უკვე განთავსებული ვიდეო, აი მენიუში და შეგვიძლია ასევე გამოვიყენოთ template-ები, გამოვიყენოთ, ეს ისე იგივე ფუნქცია და ეს არის უკვე import from video, ანუ რას ნიშნავს import from video. თუ თქვენ უკვე გააქვთ რომელიმე ვიდეოში გაკეთებული აი ესეთი სახის ახალი annotation-ები, end-screen annotations-ი, მაშინ შეგიძლიათ აი ეს ვიდეო მიუთითოთ სწორედ და ბოლოში იგივენაირ templates გამოიყენებს. ასევე YouTube-ი გთავაზობთ თავისივე template-ებს. Use templates შეხედეთ და აქვს თავისი რამოდენიმე template-ი, რომლის მიხედვითაც თქვენ შეგიძლიათ უკვე ჩაყაროთ თქვენი ვიდეოები. შეხედეთ, template-ი თქვენთვის უცნობი არ არის, რა თქმა უნდა, ეს სიტყვა ძალიან ადვილი მისახვედრია, აქედან შეგიძლიათ აირჩიოთ ნებისმიერი template-ი და ჩასვათ უკვე აი აქ თქვენი ლინკები. მე პირდაპირ შევეცდები ჩემით ავირჩიო ვიდეო და ჩავსვა იქვე და ჩემი template-ი შევქმნა. თუმცა დიდი არჩევანი აქ მაინც არ არის, მაგრამ მაინც. ავიღოთ შემდეგი ვიდეო, ავირჩიოთ ისევ ეს და თქვა ჩავუსვათ მეორე ვიდეო. მეორე ვიდეოსაც აი აქ ვედებს საწყის წერტილი, ანუ აი ეს არის მარცხენა მხარე და მოვკიდოთ ჩვეულებრივად და გადმოვიტანოთ აი აქეთ. ავირჩიოთ მესამე ვიდეო, მივცეთ create, choose და ავირჩიოთ თქვათ ისევ აი ეს მესამე ვიდეოც მოვკიდოთ და ჩამოვიტანოთ. ეხლა რაში გვეხმარება ეს გრიდები? ეს არის ჩვეულებრივი დამხმარე გრიდები, ალბათ Photoshop-იდანაც ნანახი გექნებათ. შეგიძლიათ ჩაურთოთ აი ეს გრიდი, შეგიძლიათ გამოურთოთ და უბრალოდ ეს არის გრიდი, რომელიც ეს მაგნიტურად აი იზიდავს ლეიერი, თქვათ, ჩვეულებრივად რომ ერთი მეორის გასწვრივ ლამაზად დადოთ და არ იყოს ხაზებში რაღაც ცვლილება, სხვადასხვანაირ სიბრტყეზე არიდოს და ასე შემდეგ. ესეც ძალიან მარტივი მისახვედრია. დავსვათ ბოლო მეოთხე ელემენტი, რომელსაც ალბათ მე გამოვიყენებ subscribe-ის links. დიახ. რა უნდა რაღაც შეცდომა, არა, სწორია ყველაფერი. აი, გამოჩნდა აი აქ უკვე ჩვენი subscribe-ი, ანუ ეს არის ჩემი არხის subscribe ლინკი. აი აქ ხედავთ თქვენ უკვე ლეიერებს, აი ამ ლეიერების გადაწევად შეგიძლიათ და თქვათ რიგრიგობით გამოჩნდეს რომელიმე, აი ესეთ შეგვიძლია ჩვენ, აი ასე თქვათ და აი ასე. ანუ 1, 2, მესამე და მეოთხე ლეიერი თქვათ გამოჩნდეს აი ესე რიგრიგობით, ეს ძალიან ლამაზი გამოვა. და მოდით ვნახოთ აბა preview რა გამოგვივიდა საბოლოო ჯამში.
დავიდა ვიდეო, გამოჩნდა 1, გამოჩნდა 2, გამოჩნდა 3 და ბოლოს subscribe-იც გამოგვიჩნდება. დიახ, აი შეხედეთ რა ლამაზად გამოდის ეს ლეიერები, საკმაოდ მარტივია, საკმაოდ ადვილია, რამოდენიმე კლიკით კეთდება ეს ყველაფერი, აღარ გჭირდებათ ბოლოში, კიდევ ერთხელ მეორებ გააკეთოთ რენდერები, ანუ ეს ვიდეოს ბოლოში დაარენდეროთ ცალკე ეს მენიუ, მერე მიალინკოთ ცალკე, ჩაუსვათ ლინკები, გადავიდეს ახალ გვერდზე თუ იმავე გვერდში გაიხსნას და ასე შემდეგ და როდესაც ჩვენ დავასრულებთ უკვე ჩვენი ლეიერების განლაგებას და ვიდეოების ჩასმას, აუცილებლად არ დაგვაიწყდეს გავაკეთოთ save. ახლა გადავიდეთ პლუსზე და მინუსზე. პირველ რიგში დავიწყოთ, მოდით მინუსებიდან, ანუ ერთ-ერთი მინუსი მე რაც შევამჩნიე პირველი იყო ის, რომ შეზღუდულები ვართ მხოლოდ 4 ობიექტზე. მეტის ჩასმის უფლება არ გვაქვს და ნუ ძალიან დიდ მინუსად ვერ ვთვლი, მაგრამ მაინც 20 წამზე ოდნავ მეტიც რომ ყოფილიყო, ძალიან კარგი იქნებოდა, იმიტომ რომ 20 წამი ისე გადის, რომ შეიძლება თქვენმა მაყურებელმა ვერ გაიაზროს, თქვათ, ან ვერ აირჩიოს რომელ ვიდეოს უყუროს, ან რომელ ვიდეოზე გადავიდეს და ასე შემდეგ. ანუ 20 წამისთვის აი ეს გამოსული ინფორმაცია საკმაოდ ცოტაა. ნუ თქვენ ასევე იტყვით იმასაც, რომ შეუძლიათ დააპაუზოს და ასე შემდეგ, არა, მაგრამ მე უფრო მომეწონებოდა, რომ აი ეს უკან ვიდეოს ჩვეულებრივი კადრი მოძრაობდეს და უფრო ცოცხალი მენიუ იქნებოდა და არა ესე დაპაუზებული და ისე ანუ არ ვარ იმის მომხრე, რომ ავაჩქარო მაყურებელი და ესე დააპაუზოს და რაღაცა ესე ჩქარჩქარა და პანიკებში არჩიოს ვიდეოს ნახვა ან subscribe-ის გაკეთება. მოკლედ მიხვდით ყველამ რა მქონა ხედელობაში და ეს იყო მეორე მინუსი. და კიდევ ერთი მინუსი, რაც არ მომეწონა ამ ფუნქციაში, ეს არის ვიდეოს შუაშიც არ გვაქვს უფლება, რომ განვათავსოთ ესეთი რამ, ანუ სულ გვაქვს მთელი ამ ფუნქციის დანიშნულება არის მხოლოდ ვიდეოს ბოლოში გამოვიყენოთ 20 წამი. ეს არის მისი მაქსიმუმი. არანაირი შუაში, არანაირი დასაწყისში, მხოლოდ და მხოლოდ ბოლოში. უფრო მეტიც ჩვენ ჩვეულებრივ annotation-საც და ვერც links, ვერც message-ს ვერ დავსვათ. message-ი მხედველობაში მაქვს, ანუ პატარა რაიმე მინაწერი რომ გამოჩნდეს ვიდეოში, ესეც ძალიან ბევრ YouTuber-ს მოსწონს თავის ვიდეოში რომ გამოაჩინოს რაღაც მინაწერი, ანუ როდესაც რაღაცას იტყვით თქვა და შეცდომას ჩაასწორეთ აი მინაწერით ვიდეოზე ლეიერად დაადეთ, აი ამის საშუალებაც არ გვაქვს, აი ესეც არ მომეწონა. გადავიდეთ ახლა მოდი პლუსებზე. პლუსებში გვაქვს, ნუ ეს არის ძალიან ლამაზი, ვიზუალურად ძალიან ლამაზად გაკეთებული მენიუ. რაც თავარია, მაუსის 2-ოდე 3-ოდე კლიკში კეთდება ეს ყველაფერი, არ ჭირდება ზედმეტი რენდერი, ზედმეტი მილინკვები, annotation-ების და ასე შემდეგ. კიდევ ერთი პლუსი, რაც მომეწონა, ეს არის მისი template-ები, ნუ გაადვილებულია მაქსიმალურად და კიდევ დავასახელებ ერთ პლუსს, import from video. ჩვენ შეგვიძლია უკვე ერთ-ერთი ვიდეოდან გამოვიყენოთ აი ეს, პირდაპირ მიუთითოთ და ავტომატურად დასვავს იგივე ლინკებს, იგივე ვიდეოებს, იგივე subscribe-ს და ასე შემდეგ, ანუ უკვე ორი კლიკით შეძლებთ აი ამის გაკეთებას და რაც თავად თავიდან მე აღვნიშნე, რომ ეს არის ზუსტად ზარმაცი YouTuber-ებისთვის გათვლილი. რა თქმა უნდა, ხუმრობ ამას, შეიძლება ძალიან ბევრს მოწონს, მეც მომეწონა, ძალიან კარგი ფუნქცია. და რაც შეეხება კარდებს, კარდების უფლება არ შეზღუდულა, არანაირად კარდები დარჩა როგორც იყო და ყველა სხვა დანარჩენი ფუნქცია დარჩენილია თავის საწყის პირველად პოზიციაზე და მდგომარეობაში. ანუ ეს იყო ჩვენი დღევანდელი end screen annotation-ები და ყველას გილოცავთ ძალიან მარტივი, ძალიან გამოსადეგარი და ძალიან ლამაზი ფუნქცია ჩაგვირთო ჩვენმა YouTube-მა და ძალიან გთხოვთ დაწეროთ კომენტარებში, მოგეწონათ, არ მოგეწონათ, გააკეთეთ თუ არა თქვენ ზუსტად თქვენ ვიდეოებზე ესეთივე მენიუები, ვისთან მოვიდა ეს ფუნქცია, ვისთან ჯერ არ ჩართულა, ძალიან გთხოვთ დაწეროთ კომენტარებში, მეც მაინტერესებს და
დღეისათვის სულ ეს იყო, თქვენთან ერთად იყო მიხეილი HD, ჩემი არხი YouTube-ზე შემოგვერთით, გაკეთეთ subscribe და თქვენ აღარ გამოგრჩებათ ახალი საინტერესო ვიდეოები. ამ ვიდეოს შემდეგ მე კიდევ დავდებ ერთი ახალი YouTube-ის საიდუმლო, რომელიც მინდათ გასწავლოთ და გაგიმხილოთ ძალიან საინტერესო ვიდეო იქნება. დროებით კარგად, ჩვენ შეხვდებით შემდეგ ვიდეოში.